აზიური ფაროსანას საწინააღმდეგო ქიმიური წამლობა სამეგრელოს, რურიისა და იმერეთის რეგიონებში უკვე აქტიურად მიმდინარეობს. სოფლის ტერიტორიები თერმული ნისლის ტექნოლოგიის გამოყენებით მუშავდება. სურსათის ეროვნული სააგენტოს განმარტებით ქიმიური წამლობის არეალი და ვადა მონიტორინგის საფუძველზე განისაზღვრა. ამჟამად კი იმ ფართობების ქიმიური დამუშავება მიმდინარეობს, სადაც დამჭერებზე მავნებლის სრული ოდენობა დაფიქსირდა. შეწამვლით ღონისძიებებთან დაკავშირებით სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალისტები მოსახლეობას აფრთხილებენ წამლობის დასრულებამდე სკებიდან ფუტკა არ გამოუშვან. მედია პროდუქტი მომზადებულია ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის EBRD-ის მხარდაჭერით. ერთად ბევრძოლოთ აზიურ ფაროსანას პროექტის ფარგლებში, რომელსაც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი JRC პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ახორციელებს. ის შესაძლო არ წარმოადგენდეს EBRD-ის შეხედულებას. ერთი ღონისძიებები დაიწყო სამეგრელოს ზემოსვანეთის რეგიონში, ასევე იმერეთსა და გურიის რეგიონში. მუნიციპალიტეტებში გადანაწილებული უკვე საკმარისი რაოდენობა ტექნიკა, 151-ზე მეტი ტექნიკა არის. გამომდინარე აქედან მონიტორინგის საფუძველზე ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას, თუ რომელ სოფელში შევიდეთ. დღეიდან დაწყებულია აბაშის, სენაკის, ხონის, ხობის, ზუგდიდის და ლანჩხუთის ტერიტორიებზე. ასევე ხვანდელ დღესთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, რომ უკვე დაგეგმილია, რომელ სოფლებში შევალთ. ჩვენ გავაგრძელებთ ინტენსიურად მუშაობას. მოსახლეობა იმედია, რომ ეს ფაროსანა შეიძლება მიმდინარე წელს სრულებით ვერ გავანადგუროთ, მაგრამ ვიჭირია, რომ 2-3 წელიწადში მთავრობა და დიდი და პატარა ყველა ერთად როცა დავირაზნებით, შედეგი აუცილებლად იქნება დადებითი. კი, გამოიჩინეს სახლებში არის ზევით. ჯერჯერობით ნაკვეთებზე არ ჩანს? ნაკვეთებზე არ ჩანს, ცოტა-ცოტათი. ალბეთ სიცევაა და არ გამოდიან ჯერ.